გვიან საღამოს ვერის ბაღში ღიეცის ქვეშ აუზის პირას აშენებულ ფიცარნაგზე მსახიობმა მანენა სურმავამ წარმოადგინა საავტორო მონოსპექტაკლი აკომპანიატორი. წარმოდგენი ფრანგი დრამატურგის მარსელ მიტუას პიესის მიხედვით შეიქმნა. ცნობილი მომღერლის აკომპანიატორი შემთხვევით სცენაზე აღმოჩნდება. მუდამ ჩრდილში მყოფი მაყურებლის წინაშე წარსდგება და თეატრისადმი ისე მე ნატრებოდი ისე მაკლდი ბოცნებობდი თქვენთან შეხვედრას პირისპირ იმიტომ რომ ცარიელი დარბაზის წინ მარტო სცენაზე დგომი ზეიმს ბატონებო ვერას მანანა სურმავას დიდი წარმატება. იგი უნიჭერესი გოგო იყო ყოველთვის. კარგი მსახიობი, იგი აღიზარდა მიშა თუმანიშვილთან, ჩვენს კინომსახიობთა თეატრში და თითქმის მას ყველა როლი წარმატებული ჰქონდა. და დღესაც ახთოვანებით უყურეთ მის საიამ შემოქმედებას. ხედავად ბევრი ხმაურისა დღესაც წაულები მაკლია და მე ვცადე მერცის წყალობით რომ რაღაც დღესაც წაული აი რასაც ქვია თეატრი რა არის როცა არ არის კედლები და თეატრი არის ეს არ ვიცი მე ვცადე ამ საიდუმლოში ცოტა ჩამეხედა არ ვიცი რამდენად გამომივიდა ჩვენს პირობებში ან ცხელბედების ჟამს როდესაც ხელოვანი ასეთ პროექტს ახორციელებს, თანაც ძირითადად თავისი ძალებით ეს არ არის კომერციული პროექტი. ეს უდაოდ მიერობაა კულტურის სამინისტრო გეგმავს მომავალი წლიდან საერთოდ პროგრამ დაფინანსებაზე გადასვლას, ჩვენ დავაფინანსებთ ისეთ პროექტებს, რომლებიც ღირსნი იქნებიან ამაზე და ჩვენ უკვე მუშაობთ იმაზე, რომ მანანას უმავას რამდენიმე ჩანაფიქრი ნაწილობრივ მაინც ჩვენი სახსრებით განხორციელდეს. ვერის პარკში მანანა სურმავამ ერთი მსახიობის სპექტაკლი აკომპანიატორი წარუდგინა მის სანახავად შეკრებილ თბილისელებს. ეს ერთი ვარსკვლავის აკომპანიატორის ისტორიაა, რომელიც ვარსკვლავს დაახრჩობს და მისი დიდების ჭრდილიდან გამოსვლას ცდილობს. ერთი მსახიობის თამაშს ღიაცის ქვეშ ვერის პარკში თავმოყრილ ცნობის მოყვარეებთან ერთად იქ ბინადარი გედებიც ადევნებდნენ თვალს. დღევანდელი დღე ერთ-ერთი ლამაზი დღეა ჩვენი დედაქალაქისთვის. ქალბატონი მანანას შემოქმედებას ჩვენი მაყურებელი კარგად ისმენს და აი დღეს შენებული ასეთი თუ შეიძლება ითქვას მონოსპექტაკლი გვაჩუქა და ალბათ წარმატებაც არის, რომ აი ამდენი ხალხი ესწრება. ცოტა გვიან არის, მაგრამ მიუხედავად ამ სიგრილისა და თუ შეიძლება ვთქვათ ცოტა სიცივისა, მაინც მოვიდა მაყურებელი და მასაჩინებულად მიმდინარეობს ეს სპექტაკლი. საერთოდ ქალბატონი მანანა არის ძალიან ჩინებული მსახიობიც, გააჩინა ჩინებული პლასტიკა, მოძრაობის რაღაც ჩინებული ხერხები აქვს და ამასთან ერთად ძალიან შეუძლია რაღაცნაირად შეარჩიოს ისეთი პიესა, ისეთი მონტაჟი გააკეთოს. ძალიან დიდი მოყვარულია პოეზიის და მე რამოდენიმე წლის უკან მახსოვს იმ უცხოელ პოეტებისაგან, ჩვენი პოეტებისაგან შეკრიფა ჩინებული ლექსები და შექმნა ჩინებული სპექტაკლი. და მე მახსოვს ზუსტად იმ სპექტაკლზე თუ რაოდენ დიდი წარმატება იყო და თუ როგორ კარგად მიიღო ქართველმა მაყურებელმა და დღევანდელი დღეც ამის დადასტურება. დღეს